აი ხალხო, ახლა 1-15 წუთია ვდგავარ და ვფიქრობ, თქვენ ხო იცით მე ყავასთან რომ მიყვარს ფიქრი. აჰა, დღეს და ხელფასი დამერიცხა და დედა დავხამდი და იცანი. შევისწორე დალალი. ცოტა გამეზარდა რა და ალაგ-ალაგ გავაჭრევინე იაფად. დამიკლეს. სულ არ მინდა შემოჭავ თუ ალაგ-ალაგ ავაჭერი მოდაშია მეთქი და დამიკლეს. მადლობთ. ხალხო, რისთვის ამას შემოვარდნილი? თურმე იქა ინტერნეტის საშუალებით გავიგე, რომ თურმე ჩემ მთავრობას ედაცვალა დედა, ჩემ მთავრობას უთქვამს, რომ 250 ლარი ყოფნის ოჯახს. აი ხალხო, 250 ლარი ხო ის არის ორიანი, ხუთიანი და ნოლიანი. მე ყორომელია ხურდა დამჭა. წეყანა ვიყავი ხილის ბოსტანში. მე უთხარი ბატონო, ჩავყარე მანდარინი, ავარჯი. 7 ცალი იყო თუ 8 რა, თუ 9. ჰა-ჰა-ჰა, 8, 9. თუ 10. ხო იყო 9 რა დაიძებთ ხო? ხო და 5 და რაღაცა ხურდები. აღარ მინდა უკანა მოყარე მე ვთხარი და მოიცა ბატონო გეხუმრე მე ვთხარი. კი არა ვეხუმრე. მომერიდა. ხო ახლა ჯუჯი კარაპეტა ხო არა ვარ? ხელფასი დღესა დამერიცხა. ავითრიე ყურძენი. ფასირობითაც უკან დავაგდე, მაგრამ თან ახლა ტრენდი რო ხარ, როგორ გინდა უკან დააგდო ხო? ხო და ავწონე ერთი ტევანი. ტევანი ხო იცით რა არის? ტევანი ხალხო, ხო და მუწია 3 და 20? არა დუდი, 3 და 10 იყო, მეტი არა, არ მინდა არა რო ახლა დავამატო რამე. 3 ლარი და 10. იქა წიწაკიბჟავე წამოვიღე, იქა ისა პავიდუჟავე წამოვიღე, ჯონჯოზე ბოდიში. ძვირია ხო? ვერ ვიყიდე. დავიყიდე კიდე. ერთ ტაფილო წამოვახუხიალე. ისა რა ვიყიდე კიდე. შეიძლება რაღაცა თავს იკრა და ის კარალი ლუკი მინდოდა მიყიდა, მაგრამ რა ის გავდა იმაზე რა მაყიდინებ და არ ვიცი ხალხო გძეტა რა მოვიტანე 25 ლარი დავტოვე. ეგა დაიცა ნახევარი. დანარჩენები რო წონა გამოვიდა 52 ლარი ვაიმე. და ახლა ნახეთ დარჩა 200 ლარი. ხო ოჯახს აღუყოფნის 250 ლარი. წავიდა 50 ლარო და მიხო 2 ლარო. ეგეცა გავაყოლეთ ხელსა. ახლა ყოველთვე უნდა ჩავეცხო გზის ფული. მოგეხსენება ტრანსპორტი უფასოდ არ დადის. ერთი ვირი არ გამოვიყო კალამ რომ უფასოდ მევლო. ყოჩაღ კალა. მადლობა ძმაო. ხო, ახლობელია და ჩაგუბებული მაქვს პირში წყალი ხო? ახლა როდემდე არ ვიცი, მაგრამ ჩაგუბებული მაქვს. ხო. გამოვაკლოთ იმ 200 ლარს 40 ლარი. რამდენი გამოვიდა გერაცვალა დოდი? 50, 60, 70, 80, 90, 92 ლარი უკვე ტლაშანია გადენილი 250 ლარს. ახლა ხორცი ჰაჰა 20 ლარი თუ იყიდე მეც ვერ იყიდი, იმიტომ რომ ახლა მარტო ხორცი ყონა ჭაუთელი მიზა ერთი თვე. ხო, კომუნალურები მომივიდა 130 ლარი. ეგ რამდენი გამოვიდა? სიუ, ანუ ორ დღეში ვკვდები რა შიმშილით. ორი დღე მეყოფა ხალხო. მერე მარტო გათმობა ხო არა, დენო, წყალო, ნაგავო, ფულშიხტი ხო? ინტერნეტო, ხანა მტარია, ხანა ცოცხალია, ხანა დაბადების დღე, ხანა ნათლობა, ხანა ის არის რა ქვია, ახლა მეზობლის ბებიები ტუშოკაზე იკრიბებიან და მეც ხო უნდა დავდახა სხვის ისა სხვის პენსიაზე ხო არ ვივლი სულა ახლა, მეპატიჟებიან თამადათ, მაგრამ მაინც რა იცი მეც ამდებ ხოლმე 115 ლარს. ხო და არაო 250 ლარად უისო თავს ირჩის ადამიანიო. ყოჩა. მაგარად გამოთვალეთ. ძალიან დიდი მადლობა რა. ახლა ბროკოლზე და ყვავილოვან კომბოსტოზე და ვიტამინებზე აღარ ვლაპარაკობთ. ეგენი ვითომ არც არსებობს. მაგ 250 ლარში ვერ შეაკვიტებთ ვერაფრით. არ შეეტევა. ავიდა წნევა, ავიდა. ბაი.